რა გაკეთდა ნოემბრიდან დღემდე ამომრჩევლთა სიის დასაზუსტებლად 6-თვიანი მუშაობის შედეგები დღეს სპეციალური კომისიის ხელმძღვანელმა შეაჯამა. კაციტაძის დაპირებით ამომრჩევლთა სიების საბოლოო ვარიანტ საზოგადოება 1 აგვისტოს გაეცნობა. კომისიის ხელმძღვანელი მამუკა კაციტაძე ამ კომისიის სხვა წევრებთან ერთად არასამთავრობო ორგანიზაციებსაც შეხვდა და მათი რეკომენდაციები მოისმინა. Პროექტი კარდაკარ, რომელსაც კომისია უკვე რამდენიმე თვე ატარებს, ერთ კვირაში საველე სამუშაოებს დაასრულებს. ამომრჩეველთა სია ყოველთვის იყო პრობლემა და აქილევსის ქუსლი ქართული საარჩევნო გარემოსათვის ერთის მხრივ და მეორეს მხრივ თვითონ კომისია არის შედეგი იმ მრავალთვიანი პოლიტიკური მოლაპარაკებებისა, რომელიც იმართებოდა ხელისუფლებასა და ოპოზიციურ პარტიებს შორის.